ჰიბრიდული რეჟიმი იყო საქართველოს ყოველთვის დამოუკიდებლობის დღიდან იყო ჰიბრიდული რეჟიმი, ანუ სულ ყოფილი დემოკრატია არასოდეს არ ყოფილა. თუმცა ეს ჰიბრიდული რეჟიმი ზოგჯერ გადადიოდა ხოლმე, ავტორიტარიზმში იყო რაღაცა ესეთი პერიოდები. Да, и ქართული ოცნების შემთხვევაში ეს პერიოდი არის ახლა, როდესაც ხედავთ, რომ ხდება თავისუფლების სივრცის შევიწროება, რაც შეიძლება დაუწროება იმისთვის, რომ ნაკლებია ადამიანმა გაწიოს წინააღმდეგობა. Არა მხოლოდ არადემოკრატიული გზებით მართავ ქვეყანას, არამედ ცდილობ, რომ შეაღწიო სამოქალაქო საზოგადოებაში შეზღუდო ძირითად თავისუფლებები და თავისუფლების სივრცე, რაც შეიძლება დაავიწრო, რაც შეიძლება მეტმა ნაკლებმა ადამიანმა გამოხატოს ღიად თავისი აზრი. უნიკალური ამ ყველაფერში არის ეს ღიად ანტიდასავლური მესიჯები, რომელიც მაგალითად წინა ხელისუფლების დროს არ ყოფილა. მთავარი მიზეზი თუ რატომ ახლა, რატომ იქცევენ ახლა, არის რუსეთის იმპერიალისტური ომი, რამაც გაამძაფრა ავტორიტარული განწყობები რეგიონში და მათ შორის საქართველოში. ქართული ოცნებაც ეჭიდება ამ განწყობებს. ამისთვის იყენებენ კონკრეტულად აი ამ აბა ომი გინდათ რიტორიკას, რითიც ცდილობენ ადამიანების შეშინებას, რომ ადამიანები დაიმორჩილონ, მათ არ გააპროტესტონ ხელისუფლების ნაბიჯები და ვისაც ვერ აშინებენ, ვინც მაინც აპროტესტებენ, იმათ უკვე სხვა მეთოდებით უსწორდებიან, ანუ რეპრესიული მეთოდებით იჭერენ ან მათ წინააღმდეგ აგორებენ ცილისწამებურ კამპანიებს და მათ დისკრედიტაციას ცდილობენ. ერთ-ერთი მონაწილე მიტინგის დაიჭირეს, მის წინააღმდეგ ააგორეს ცილისწამებლური კამპანია, ასევე მისი ღირსების შეურაცხყოფელი მესიჯები. რაც უნდა გავაკეთოთ არის ის, რომ მოუძებნოთ რაღაც საერთო შეხების წერტილები, რაღაც ერთი მიზნის გარშემო გავერთიანდეთ. კი არ უნდა გავერთიანდეთ რაღაც ერთ მონოლითურ ერთობად, ისეთ ერთობად, რომლის შიგნითაც არანაირი უთანხმოება არ არის, არამედ ერთობად, რომელიც არის მრავალფეროვანი, მაგრამ ამ მრავალფეროვნების დამიუხედავად მაინც რაღაცა ერთი საერთო მიზანი აქვს და ეს საერთო მიზანი არის, რომ საქართველო იყოს დემოკრატიული პროევროპული ქვეყანა. Мне мгония, რომ საბოლოო ჯამში მაინც გამოგვივა ეს ყველაფერი, რაც საჭიროა იმისთვის, რომ ვიყოთ, გავხდეთ დემოკრატიული ქვეყანა და გავხდეთ ევროპული ქვეყანა, იმიტომ რომ ქართველებს მგონია, რომ გვაქვს უნიკალური გადარჩენის ინსტინქტი, ანუ ჩვენ მივდივართ ობსკურამდე, მაგრამ იშვიათად ვარდებით ობსკურში, ყოველთვის უკან ბრუნდებით და ახაც მგონია, რომ საბოლოოდ მაინც მოუტრიალდებით და არ გადავიჩეხებით ობსკურში.